Tel Aviv raionul Sasamartlo și Kahetis guvernatoris opili pirveli moadgilis Gheorghi Sibashvili Sasamartlo procesi gzeldeba. Sasamartlom dres Kahetis regionuli ganvitarebis agendo specialistis dazarelebulat cnobili Anen Nachetianis chveneba moismina misi mtkicebit kochebis tmis sopel manavshi gzebis mshenebobis suvenirebis aseve khelpasebis da premiebis gacemit Kahetis regionuli ganvitarebis agendom 115000 larit izarala. Moçmis khridan sakmestan dakavshirebit arasruli pasukhebis miegebis gamo prokurorma Khvicha Begiashvili Sasamartlos Ana Chxetianis ჩვენებების გამოქვეყნებაზე შუამდგომლობით მიმართა და სხდომაზე დაზარალებულის მიერ გამოძიებისთვის მიცემული 4 ჩვენება წაიკითხა. Გიორგი სიბაშვილს ბრალად უფლება მოსილების ბოროტად გამოყენება სახელმწიფო ქონების მართლსაწინააღმდეგო მითვისება და გაფლანგვაედება. Მას ბრალი 5 ეპიზოდით აქვს წარდგენილი გიორგი სიბაშვილის საქმის განხილვას თელავის რაიონული სასამართლო 14 მაისს 14 საათზე მოწმეთა თანმიმდევრული დაკითხვით გააგრძელებს. Ძალიან კომიკურ სიტუაციას ჰქონდა ადგილი სასამართლოს ხდომაზე. Თქვენ ნახეთ რომ პროკურორი იძულებული გახდა გამოექვეყნებინა ბრინჯივით დაბნეული დაზარალებულის წინასწარ გამოძიებაში მიცემული ჩვენებები. Ფაქტობრივად ვერ განახორციელა დაზარალებულმა იმ კითხვებზე ამომწურავი პასუხის მიცემა, რასაც ფაქტობრივად რა კითხვებსაც ჩვენ ვსვავდით და თქვენ თვითონ ნახეთ რომ ფაქტიურად დაზარალებული საერთო საქმის ყურში არ არის. Საიდან წარმოიშვა ზიანი, რასთან აგვაქვს საქმე, ფონდის გამგეობის თავმჯდომარე ვინ იყო, ისიც კი არ იცოდა, არათუ სხვა დანარჩენი დეტალები. დაიკითხა დღევანდელ პროცესზე დაზარალებულის წარმომადგენელი ანა ჩხეტიანი. Იგი გამოძიებაში დაკითხული იყო 4 ჯერ, შესაბამისად სასამართლოში ჩვენება მიცა რამოდენიმე ეპიზოდზე. Erdot, აქ საუბარია 6 ეპიზოდზე, რომელ ეპიზოდებსაც აქვს თავისი თარიღები, თავისი ციფრები, აქ საუბარია 6 ნიშნად ციფრებზე. Კი იყო თავიდან დაზარალებული ჩვენებაში გარკვეული უზუსტობა, რომელიც დაკითხვებით ჩვენი მოვალეობა ეგ არის ხარეების გამოსწორდა, ანუ ის ჩვენება მიეცა სასამართლოს, რაც ასახავს რეალობას. Შესაბამისად ჩვენება იყო ნორმალური და კიდევ ერთხელ დადასტურდა დაზარალებულის პოზიცია და მისი მოთხოვნა, რომ აუნაზღაურდეს აიპ კახეთის რეგიონული განვითარების სააგენტოს მასზე მიყენებული ზიანი.